პარლამენტის დღევანდელ სხდომაზე გატანილი საკითხები დეპუტატებმა დღეს მხოლოდ უმრავლესობის ფორმატში განიხილეს. სხდომას არც ერთი ოპოზიციური პარტია არ ესწრებოდა. ერთ-ერთ საკითხად დღეს შეფასებები დეპუტატ რევაზ არველაძის ინიციატივაზე გაკეთდა. არველაძე ამბობს, რომ დეპუტატების არასწორად შევსებულ დეკლარაციაზე 100 ლარის სიმბოლური ჯარიმა უნდა დაწესდეს. ასევე საიდუმლო უნდა გახდეს თანამდებობის პირთა ოჯახის წევრთა ნაწილზე ქონებრივი ინფორმაცია. პირო არსებული კანონი ითვალისწინებს, რომ თუ საჯარო მოხელეს დაუგვიანდა დეკლარაციის წარდგენა, ასეთ შემთხვევაში ჯარიმდება 1000 ლარით. და მეორე შემთხვევაში, თუ არასწორად არის შევსებული დეკლარაცია, მაშინაც ჯარიმდება 1000 ლარით. თავისთავად ცხადია, რომ გადაცდენა ვადისა არ არის ახლა ისეთი დარღვევა, რომელიც 1000 ლარიან ჯარიმას შეესაბამებოდეს. აიქედან გამომდინარე, ჩემი ინიციატივის პირველი ნაწილი სწორედ იმას ითვალისწინებს, რომ თუ გადაუცდა, მაშინ უნდა ჯარიმდებოდეს დაახლოებით 100 ლარით, მეტით არა, ეძლეოდეს ვადა, რომ ესე იგი წარმოადგინოს, ეს ვადა რა თქმა უნდა დიდი არ უნდა იყოს, და თუ მაინც არ წარმოადგინა, მაშინ უნდა გადაეცეს სამართალდამცა ორგანოებს, თუ რატომ არ წარმოადგინა, იმათ გაარკვიონესა. და ესე იგი თავისთავად ეს საჯარო სამსახურის ბიურო, აი ასეთ შემთხვევაში თითქოს სადამსჯელო ორგანიზაციად არის გადაქცეული. ქნებოდა სწორე. არ ამგონია რომ სიმბოლურ ჯარიმაზე დავიდეთ, ჩვენი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ პირიქით საჯარო დაწესებულებებში ინტერესთა შეუთავსებლობის და კორუფციის სტანდარტები კიდევ უფრო გავზარდოთ. მაგრამ სტანდარტების გაზრდისთვის აუცილებელი იყო არსებითი და არაარსებითი ხასიათის დარღვევების ერთმანეთთან განსხვავება.